დღეს ცნობილი გახდა კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კიდევ 12 კანდიდატი. კოალიციის სახელით საპარლამენტო მანდატების მოპოვებისთვის გურჯაანში მანანა, ბერიკაშვილი, იბრძოლებს, თელავში, გელა, სამხარაული, აბაშაში, ირაკლი, საბულუა, სენაკში, გურამ, ოდიშარია, ფოთში, ბესელია, ლენტეხში, გია, გაზდელიანი, ბათუმში, მურმან, დუმბაძე, ქედაში, დავით, ანანიძე, ქობულეთში, ფატი, ხალვაში, შუახევში, შოთა, ზოიძე, ხულოში, ზია, საგინაძე და ხელვაჩაურში, როსტომ, ხალვაში. მაჟორიტარობის 12-ვე კანდიდატი დღეს ბიძინა ივანიშვილმა თავად წარადგინა. დაიწყოთ კახეთით. მანანა ბერიკაშვილი, გალბატონი მანანა ბერიკაშვილი, ახლავთ გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატი. ხელოვნების მეცნიერებათა დოქტორი გახლავთ, გალბატონი მანანა, პროფესორი, რეჟისორი. გელა სამხარაული გახლავთ, თელავის მაჟორიტარობის კანდიდატი. ეკონომისტია პროფესიით, თელაველი კაცია, იცის ყველა პრობლემა თავისი კუთხის. სამეგრელოს რეგიონზე გადავდივართ. ირაკლი საბულუა, ახალგაზრდა, მოგზანეთ. აბაშის კვიდრი გახლავთ, შენებელი ინჟინერია პროფესიით, ბიზნესმენი გახლავთ. ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად აქვს ძალიან კარგი სამუშაო გამოცდილება. ბატონი გურამ, ოდიშარია. მაგრამ გურამ, ოდიშარია, შემიძლია საათობით ვისაუბრო, ეს არის საოცარი პიროვნება. წერალი, დრამატურგი, საზოგადო მოღვაწე, ძალიან საყვარელი ადამიანია და მე მგონი ძალიან საინტერესო კანდიდატი იქნება. სენაკი გამორჩა, სენაკში, სენაკის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. გალბატონი ბესელია, ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატი გახლავთ. კარგად ისნობ ეგას, იურისტი, ყველასთვის კარგად ცნობილი ადვოკატი, უფლებადამცველი. მებრძოლი გალბატონი გახლავთ. მე მივდივარ გურჯაანში, იმიტომ რომ ეს არის ხარე, სადაც გაიზარდა მამაჩემი და რაღაც ვალის დაბრუნების მომენტიც არსებობს. მივდივარ იმიტომ რომ სამწუხაროდ მხოლოდ ეს ბოლო თვეებია, მე შევეხე ადამიანებს, შეხება რასაც ქვია, რაღაც კარგად და კომფორტულად ცხოვრობდი როგორც ჩანს და ძალიან ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გახდა და პრიორიტეტული თითეული ადამიანის კეთილდღეობა.